მთელი ცხოვრების ნაგრძნობ ნაფიქრი, ასე შემიძლია ვთქვა. ციგნი გამოსცა გამომცემლობა ფავორიტმა, რომელთანაც მე უკვე ერთხელ ვიმუშავე, ლადო მესხიშვილზე გამოსცეს მათ. მე მგონი ძალიან კარგი მართლა ციგნი. აი ეს მეორეც მუშაობ მათთან. ჩემთვის ძალიან ძვირფასია ის, რომ წიგნის ყდაზე არის აღმეჭილი ზურაბ ნიჟარაძის პორტრეტი, ჩემი პორტრეტი, რომელიც მან გააკეთა, როცა ვიყავით 2019-20 წლისა და ამდენად საერთოდ ეპოქის, იმ ეპოქის სამსახველია ესეც. და ზურაბ ნიჟარაძე საერთოდ ჩემი დიდი მეგობარია მთელი ცხოვრების. შიგნითაც არის მისი ჩანახატები. ეს იყო ასეთი რაღაც საერთოდ ასეთი კრებულია, რომელიც აი ჩვენს ერთის მხრივ ჩვენს ქვეყანას და მეორის მხრივ ეპოქას რაღაცნაირად აირეკლავს, როგორც ოკეანის წვეთი მთელი ოკეანის დინებებს, მოქცევებს და უკუქცევებს. მთელი ჩვენი თაობა რაღაცას ძალიან მნიშვნელოვანს განასახიერებს, მე ვფიქრობ. ნუ განასახიერებს რას, იცით, აი უნარს, რომ ყველა თავს დატეხილი კატაკლიზმები, ეს იყო სოციალური, პოლიტიკური, ყველანაირი, აი ამას გაუძლოს და შეიძლება ასე ითქვას გამოიბრძმედოს, აი ცხოვრებამ შხამი მასხია, მე კახურ ღვინოთ შევირგე. ეს რაღაცა ასე მგონია, რომ რაღაცა ბუნებრივად გახდა ჩვენი თაობის კრედო, რომ იმდენი რამე დაგვატყდა თავს, რომ ობიექტურად უნდა ყოფილიყავით საწყალი დაჩაგრული ადამიანები და ამის ნაცვლად გავხდით, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მებრძოლები ნამდვილად. და ის სულ ვიდექით არჩევანის წინაშე, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, შეძლონ გააკეთონ თავისი არჩევანი და აიღონ საკუთარი ბედი თავის ხელში, ეს შეიძლება. მე ღრმად ვარ ამაში დარწმუნებული, რომ ერთია, აი როგორ მიედინება ცხოვრება და ბედის წერა, და მეორეა, რა შეგიძლია შენ დაუპირისპირო ამას, აი ამ დინებას. აიღო რაღაც ხელში თუ დაემორჩილო და ნაფოტივით გაყვე. აი ჩვენ, მე მგონი, ამის მაგალითი ვართ, რომ ეს შევძელით და გავხდით აი ის, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, self-made man. აი ჩვენი თავი ჩვენვე შევქმენით. ეს მე პირადად კი არ მეხება, მთელ ჩვენ თაობას ეხება და მე მგონი აი ამ წიგში ეს ნამდვილად ჩანს. სირთულეები ყოველთვის არის, შეუძლებელია წარმოიდგინო ადამიანის ცხოვრება, როგორც უბრალოდ უზრუნველი სეირნობა მინდორზე. უბრალოდ წარმოუდგენელია, სულ ატყდება თავს ადამიანს. ახლა როდესაც ტოტალიტარულ სამყაროში ცხოვრობს, მაშინ მეტია ეს განსაცდელი. ის თავისთავად არის ჩადებული უკვე კონცეფციაში, სახელმწიფოსი, რომელიც მოწოდებულია დაჩაგროს ადამიანი, დათრგუნოს პიროვნება. ეს ერთი მოცემულობაა, მაგრამ საერთოდ სულ არის ეს სიძნელე ადამიანის ცხოვრებაში და რამდენად შეგიძლია ამას დაუპირისპირდე და გაუმკლავდე. იმდენად ჯერ ერთი უფრო საინტერესოა ცხოვრება და იმდენად მეტი შეგიძლია დაიხარჯო იმისათვის, რომ გამოავლინო ყველაფერი, რაც არის შენში და შეიგრძნო ის სილამაზე, რომელიც სულ ერთი არსებობს ამ სამყაროში ყოველთვის. აი რამდენად შეგიძლია ეს სილამაზე აღიქვა და შეითვისო, მით უფრო მდიდარია შენი ცხოვრება, შენი სულიერი სამყარო და ამდენად მთელი შენი ცხოვრება. საინტერესო ალბათ აი ახალგაზრდებისთვის საინტერესო უნდა იყოს შეხვედრები ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანთან, იქნება ეს თქვათ ანტონიონი, ფელინი, ახმატოვა, პასტერნაკი და რა ვიცი, ბევრი ძალიან. აი ისეთი ადამიანი, კუროსავა, მართლა დიდი პიროვნება, ყველანაირად საინტერესო და იმათთან ურთიერთობა. საინტერესოა ის, რომ აი შეიძლება ერთი აი საბჭოთა საბჭოთა სინამდვილეში გაზრდილი გოგო, რომელსაც მართლა ყველაფერი თავს დაატყდა, რაც კი შეიძლებოდა, რეპრესიული მანქანა ყველანაირად,
ყველაფერი მოხდა მის ცხოვრებაში, თუ ოჯახში, თუ მერე პირად ცხოვრებაში, უკვე ცენზურის მხრივ, აი მუდმივი ბრძოლა, შეჯახება საბჭოთა ცენზურასთან. აი ეს საინტერესოა თვითონ ეს პროცესი, როგორ მოხდა, როგორ გავუძელით, როგორ მოხდა ის, რომ აი მაინც რაც სათქმელი ჰქონდა ვთქვით და რაც მთავარია, რომ ეს სათქმელი, რაც უფრო მეტ ტანჯვას გაივლი, მით მეტი გაქვს სათქმელი მეორე ადამიანისთვის. და საერთოდ მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე მივედი იმ დასკვნამდე, რომ მთავარია შეძლო დაინახო სხვა ადამიანი. აი შენი თავი ცოტა გვერდზე გაწიო და დაინახო ის სხვა და მიხვდე რამდენად ის საინტერესოა, სწორედ ის, რომელიც შენგან განსხვავებულია. ეს ჩვენ ნამდვილად არა გვაქვს. ეს ყბადაღებული შემწყნარებლობა, რომელიც ვითომ გვაქვს და ნამდვილად მე მგონია, რომ სულ არა, ეს საზოგადოებრივად ვამბობ. აი თუ ჩვენგან განსხვავებულია პიროვნება, უკვე გონია, რომ ის ან დასაცინია, ან მოსაშორებელი, ან სულად ჩასაქოლი. Ну, ай ეს, ай ამის გაგება, რომ შენ გამდიდრებს ის მეორე, რომელიც შენგან განსხვავებულია, რომ ის კი არ გაკნინებს შენ, არამედ პირიქით გამდიდრებს. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღევანდელობაში და ჩვენ ცხოვრებაში საერთოდ, საქართველოსთვის და ჩვენი ახალგაზრდებისთვის.